მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტარო სარხზე. გამოიწერეთ ტარო სარხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და შესაბამისად რომ არ გამოგჩეთ აი ეს პროგნოზები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე არხზე. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე, აბსოლუტურად ყველაზე რეზონირდება ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური ტაროს გაშლა. დღეს ვისაუბრებ, იცით რაზე ვისაუბრებ? აი რა შეკითხვაც მომივა თავში, აი იმაზე, მაგათაც თქვენს მდგომარეობაზე, რას განიცდით აი ეხლა, რას განიცდით ეხლა? ბა ვნახოთ, ლენორმან შევეკითხოთ, რას განიცდით თქვენ ეხლა? თქვენი სულიერი მდგომარეობა, ბა ვნახოთ, მოკლე პასუხი ლენორმანისგან. ვენის სულიერი მდგომარეობა ეხლა ამ წუთას რას განიცდით? თქვენს თვალწინ ხდება დასის აჩეხვა. რას განიცდით ეხლა? ეხლა ფიქრობთ თქვენ სოციალურ ქსელზე. აბა ვნახოთ, აი ამ სოციალურ ქსელთან, აი ამ სოციუმთან, ურთიერთობასთან დაკავშირებით რაზე ფიქრობთ? აბა ვნახოთ, რა გაკავშირებთ თქვენ აი ამ სოციუმთან? რა საკითხი გაკავშირებთ? აბა ვნახოთ. ინფორმაციის მიღება, რა ინფორმაცია იქნება ეს? აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ელოდებით თქვენ აი ამ სოციუმიდან? აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას ელოდებით თქვენ? ძალიან გაინტერესებთ, ძალიან. მოლოდინში ხართ პირდაპირ. ესეც კიდევ, აი წერილი, მესიჯი მოგივათ. აბა ვნახოთ, რა ხასიათის იქნება ეს მესიჯი. მესიჯი იქნება არა გულწრფელი ადამიანისგან. თქვენ რომ გონიათ, რომ ერთგულია და გულწრფელია, სულაც არ არის ასეთი. ეს იქნება არა გულწრფელი ადამიანისგან ეს მესიჯი. კარგით, რაც შეეხება ეს ლენორმანის პასუხი თქვენს აი ეხლანდელ განწყობაზე, რასაც ფიქრობთ თქვენ, ელოდებით მესიჯს სოციუმიდან. ნახოთ აბა ეხლა, გადავხედოთ ოშოძენ ტაროს, როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას, როგორ ხედავს? რაშია საქმე? ტრადიციულად პირველი შეკითხვა მოდით იყოს ასეთი: პირადი საკითხები იყოს. პირადი საკითხები, აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. კიდევ შეგახსენებთ, ეს არის საჯარო გაშლა. არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს, რამდენადაც არის ეს საჯარო და არ არის პერსონალური. მომგესმით? პირადი ურთიერთობის საკითხები, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო ცვლილებების დროა თქვენ ცხოვრებაში? მარტო გრძნობთ თავს, გიყვართ, სიყვარულით არის სავსე თქვენი გონება, თქვენი გული, მაგრამ მარტო ხართ. გასქერით გზას, გასქერით სივრცეს, გინდათ მასთან შეხვედრა და ხართ მოლოდინში. ნახოთ აბა, იბრძვით თქვენი სიყვარულის დასაცავად, იბრძვით მის დასაბრუნებლად, თუმცა აქვე არის, რომ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ცვლილებების პერიოდია, რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება ამავე დროს. ნახოთ აბა, ვიზე ფიქრობთ თქვენ, როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობას ოშოძენ ტარო? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ოშოძენ ტარო?
ეს არის კარმული ურთიერთობა. თქვენ რაღაცას სწავლობთ ამ ურთიერთობიდან. და თქვენ ეს არის ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის. და ერთგვარი გამოცდა. და თქვენზეა დამოკიდებული, როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდას. სამყაროს მიერი გაკვეთილი, ისმით ჩემო კარგო. სამყაროს მიერი გაკვეთილი და თქვენზეა დამოკიდებული, როგორ ჩააბარებთ. პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, სულაც არ არის ის სათქვენო და სულაც არ არის ისეთი პიროვნება, რომ თქვენ ცრემლები ღვაროთ და იფიქროთ მასზე. სულაც არ არის. ეს არის ძალიან ისეთი გულგრილი პიროვნება, თავისი მეს გარდა, თავისი ეგოს გარდა, მას არავინ და არაფერი არ აინტერესებს. თქვენ მზად ხართ, რომ წახვიდეთ მასთან კომპრომისზე. მზად ხართ, რომ დაიმციროთ თავი, ოღონდაც კი დაბრუნდეს თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. მისი გრძნობები ვნახოთ თქვენს მიმართ, აბა. მისი გრძნობები ჩემო კარგო. ჯერ ერთი იმას თაღაზე თავისი საქმე აქვს და თავის გატანაზე ფიქრობს ამ ცხოვრებაში. რა შეიძლება მის გრძნობებს მე ხა გაჩვენებთ არკანს და თქვენ თვითონ გამოიტანეთ დასკვნა, როგორი გრძნობებიც აქვს მას თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ. შეხედეთ აქ რა ხატია. პიროვნება, რომელიც ერთის მხრივ იცინის, მაგრამ მეორეს მხრივ როგორი ირონიულია, ხო? აი, ორსახოვანი ადამიანია, ორსახოვანი. თუ ეხლა მე მიყურებს მამაკაცი, მისი პარტნიორი, ქალბატონი, აი აქეთ ჩანს. თუ ქალბატონი მიყურებს და მას ეცნო ეს სიტუაცია, მაშინ მისი პარტნიორი, რა თქმა უნდა, მამაკაცი, რომელიც ნახეთ როგორია, ორსახოვანი, ორგული, ხო? არა გულწრფელი, ასე ვთქვათ, არა გულწრფელი. ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის, ამ ნაბიჯი, ის ამ პიროვნების ნაბიჯები ვნახოთ თქვენსკენ გადმოდგმული. ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ გადმოდგმული. ეს პიროვნება გვაყოფილია თავისი ცხოვრების, როგორც არის. არ არის გამორიცხული, რომ წამალზე იყოს დამოკიდებული, ან ალკოჰოლზე, ან მოსაწევზე. არ არის გამორიცხული. აი, როიტყვენ საკუდად არ მიეჩნია და დედამიწა ქალამნათო. როიტყვენ ხოლმე, აი ესეთი გამოთქმა ხო არსებობს, ხო? ძალიან ისე მდუმარე ცხოვრებას ამჯობინებს, მდუმარე, აი ამ სიტუაციასთან მიმართებაში. და ესეც რა არის? აი ესეა რა, ესეთი ცხოვრება აქვს მას. სიჩუმეს ამჯობინებს ამ ურთიერთობაში, რომ აი არ გაგცემთ ხმას. შეიძლება არც გაგცეთ. ურეაქციოდ დატოვოს ეს ურთიერთობა. ურეაქციოდ დატოვოს თქვენი ზარები, მაგალითად, არ გიპასუხოთ, არ მოგწეროთ. მან ძალიან კარგად იცის თქვენი რეაქცია, თქვენი გრძნობები ძალიან კარგად იცის, როგორც იმოქმედებს ეს ყველაფერი მასზე. უბრალოდ თქვენზე როგორც იმოქმედებს და თითქოს იცით, კმაყოფილიც არის, რომ მის გამო თქვენ აი ასეთ დღეში ხართ. კმაყოფილია. მოდით ნახოთ ახლა, როგორ დაუფასებს სამყარო მას აი ამ საქციელს თქვენთან მიმართებაში. ნახოთ აბა, როგორ დაუფასებს, კი არა და კეთესად რო ვთქვა, როგორ დაიშება? მე ძალიან ბავშვურად შეს. რას მიიღებს აი ამ საქციელის გამო სამყაროდან ეს პიროვნება? ეს პიროვნება აბსოლუტურად აცდენილია გზისგან. აბსოლუტურად. ის მხოლოდ ეთამაშება ცხოვრებას და მან არც კი იცის, რომ აი ძალიან არასწორ ნაბიჯებს დგამს. ის მიხვდება ერთხელაც, რომ შეცდომა დაუშვა თქვენთან მიმართებაში. მას ანგელოზი, თავისი მფარველი ანგელოზი ეუბნება, რომ
ის სწორგზაზე არ მიდის, მაგრამ ის მაინც არ უჯერებს მას და მიდის მრუდე გზით. აი ეს მრუდე გზა საით წაიყვანს, აბა ვნახოთ. ეს მრუდე გზა. ერთი მის ცხოვრებაში სხვა ქალი ამოდის. სხვა ქალი. Და იცით რა მოვიდა. აი მისი ტოლვა ძალიან ძალიან ისეთი მიზანმიმართული, ძალიან წრეგადასული ტოლვა, წრეგადასული. Და აი ესეთი წრეგადასულობა სამყაროს არ უყარს, სამყაროს უყარს ზომიერება. აი ეს დაიმახსოვრეთ. მისი წრეგადასული აი რაღაცა ტოლვა, სხვისკენ, სხვისი მიმართულებით. ეს ადამიანი არც ისე პატარა ასაკის არ არის. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს არის თავზე ხელაღებული ადამიანი. საერთოდ აი არაფრად არ მიაჩნია სხვისი ტკივილი, გულის ტკივილი. და ამავე დროს უყვარს ფინანსებიც. ცოტა არ იყოს. ფინანსების ინტერესიც აქვს, ვინაიდან თვითონ დიდი არაფრის მაგნისი არ არის დიდად. ეხლა მე მაინტერესებს რა რჩევას მოგცემთ თქვენ ტარო აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მოდით აბა ახლიდან ძალიან ბევრი არკანები ამოვიღე და რა რჩევას მოგცემთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენ რომელიც ელოდებით მისგან მესიჯს, ზარს, შეტყობინებას, რა რჩევას გაძლევთ თქვენ ტარო? ოშოცენ ტარო, რა რჩევას გაძლევთ ამ ურთიერთობაში? თქვენს დარჩენას თუ გასვლას? აბა რას გირჩევთ? რას გირჩევთ? აბა ნახოთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა გასვლას. და თქვენ იცით, აი ამ ურთიერთობიდან გასვლით იგრძნობთ, აი ამოისუნთქავთ შვებით. შვებით ამოისუნთქავთ, რომ მერე მიხვდებით, მერე გაიგებთ. აი ნახეთ. მერე მიხვდებით, თუ რა ყოფილა თავისუფლება. მერე მიხვდებით, თუ ვისთან ჰქონდათ ურთიერთობა. ეჩემ კარგო ნახეთ, სამყაროდან თანადგომაც გაქვთ. და უბრალოდ საკუთარ თავს ეცით პატივი. საკუთარ თავს ეცით პატივი. იმიტომ რომ ამ პიროვნებასთან თქვენ ფაქტიურად იყავით წაშლილი. მისგან დაუფასებელი, არასაკმარისი დაფასება ჰქონდათ მასთან, არასაკმარისი. ის ვერ ხედავდა თქვენს გრძნობას, თქვენს სიყვარულს ვერ გრძნობდა. და მოდით აბა ნახოთ თქვენს მომავალს. როგორ ხედავს ოშო ზენტარო? ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ამ პიროვნებისგან უკვე ცალკე, ცალკე მყოფს. რა მოგელით, აბა ვნახოთ, როგორი მომავალი გექნებათ. თქვენი პირადი საკითხები. თქვენი პირადი საკითხები, ჩემო კარგო, ეს ამბავი ესე ადვილად არ გაგივლით თქვენ. თქვენ ქონიათ დიდი გრძნობა მის მიმართ. თქვენ ისე გიჭირთ მის გარეშე, რომ მე მგონი რომ ფსიქოლოგი დაგჭირდებათ. ფსიქოლოგი დაგჭირდებათ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან გიჭირთ აი თქვენი თავის ხელში აყვანა. საკუთარ თავზე უნდა იმუშაოთ. ესე არ შეიძლება. ესე არ შეიძლება, ჩემო კარგო. აბა ნახოთ ბოლო-ბოლო რა ხდება. კი ბატონო, კიდევ კარგი რომ გამოდიხართ სიმშვიდეში.
და თქვენ საქმეს უნდა მიხედოთ. თქვენ საქმეს აინახეთ, მშვიდდებით. სიმშვიდეს პოულობთ. იცით, დრო ყველაფრის მკურნალია. ხომ გესმით? დრო ყველაფრის მკურნალია. თქვენ დაინახავთ, გადაფასებებს მოახდენთ. ამ ურთიერთობის გადაფასებებს ყველაფერს. ყველაფერს, აი აგეხილებათ თვალები თითქოს და ყველაფერს დაინახავთ. ვინ იყო, რა იყო, რა პიროვნება იყო, რატომ ჰქონდათ ურთიერთობა, რას წარმოადგენდა ის თქვენთვის, რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რამდენად უყვარდით მას, ხომ გესმით? აი ამ ყველაფერზე თქვენ გექნებათ ინფორმაცია რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე, როცა დამშვიდდებით და როცა დაწყნარდებით აი ამ ვნებებისგან. ხომ გესმით? მანამდე თქვენ ვერ ხედავთ ამას. ვერ ხედავთ ამ ყველაფერს. შეიძლება თქოს დაბნელებული გახდა ეს თვალები, გონება და ვერ ხედავთ ამ ყველაფერს და რაღაცა პერიოდის მერე ეს ყველაფერი ისეთი ნათელი გახდება თქვენთვის, ისეთი ნათელი. და აი ამ დროს უკვე თქვენ სიმშვიდე დაგეუფლებათ. თითქოს იგრძნობთ, რომ აი რაღაცა შვებით ამოისუნთქავთ. და სამყაროდან თანადგომაც გაქვთ. თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ თქვენ სხვანაირად ვერ დაანებებდით ამ პიროვნებას თავს. თქვენ სხვანაირად ვერ გახვიდოდით ამ ურთიერთობიდან ის, რომ არ გასულიყო. ასე რომ, რაც მოხდა, რაც მოხდება, ხო? თუ შეიძლება მოხდა კიდევაც, რაც მოხდა, თქვენ საკეთილდღეოდ მოხდა, გესმით? თქვენ საკეთილდღეოდ. თქვენ უფრო კარგად იგრძნობთ მერე თავს. უფრო კარგად. თქვენი ბედნიერებისთვის ესე ჯობია. თუმცა მტკივნეული იქნება, მაგრამ თქვენი ბედნიერებისთვის ესე ჯობია. ამას მიხვდებით თქვენ ცოტა ხანში, რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე. აი ესეთი იყო ოშო ზენტაროს დაშლა. ძალიან ისე სპონტანურად მოვიდა ეს იდეა. მინდოდა მომეწოდებინა თქვენთვის ეს პროგნოზი ოშო ზენტაროსგან. თქვენთვის ახლა ვინც მიყურებს და აწუხებს აი ეს პრობლემა. ვინც ელოდება ჩაფიქრებული პიროვნებისაგან მესიჯს, ელოდება ზარს. დაშორებულები ხართ, ეს არის პაუზა. და შეიძლება საბოლოო დაშორებაც, მაგრამ უბრალოდ გაურკვევლობაში ხართ და ელოდებით მისგან ზარს, მესიჯს. მაგრამ ამოვიდა, რომ ეს პიროვნება არის ორგული, მატყუარა, რომ გატყუებთ და თქვენ სიცრუეში გამყოფებთ უბრალოდ და რომ ეს პიროვნება არ არის ის, ვინც თქვენ უნდა გიყვარდეთ. და ვისთვისაც ცრემლებს თქვენ გრით, გესმით? არ არის ის პიროვნება. ეს არ არის თქვენი ბედი. არ არის. შეიძლება შეგიყვარდათ, მაგრამ ბედი არ არის. ბედი რო ყოფილიყო, ის სხვისკენ არ გაიხედავდა. მასში არ იყო ის სათანადო სიყვარული, რაც საჭიროა ოჯახის შექმნისთვის, რაც საჭიროა ორი შეყვარებული ადამიანის ერთად ყოფნისთვის. მას არ გააჩნდა სიყვარული თქვენთან. ამიტომ გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. გაუშვით, მშვიდობიანად. გაუშვით, ნუ მისდევთ. ეს პირიქით კარგიც არის თქვენგან რომ წავიდა, ის მხოლოდ გიმძიმებდათ ცხოვრებას აი ამ ემოციებით. ამ ემოციებით, სულ დაძაბულობაში ხართ, სულ დაძაბულობაში იყავით და სულ ფიქრში იყავით, რომ აი რატომ არ მირეკავს, აი დღეს მაინც იქნებ დამირეკოს, იქნებ ხვალ მაინც მოვიდეს, იქნებ ზეგ მაინც მნახოს. ეს უკვე უნდა დამთავრდეს. თქვენი სული დაიღალა. ის თვითონ გავიდა, ღმერთმა შეგიბრალათ. შეიძლება ითქვას, რომ ღმერთმა შეგიბრალათ, სამყარომ შეგიბრალათ. სამყარომ დაგინდოთ, გაგიფრთხილდათ სამყარო. ხომ გესმით? სამყარო გაგიფრთხილდათ თქვენ. ასე ჯობია თქვენთვის, თქვენი სიმშვიდისთვის. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ზენტაროს გაშლა. თქვენ მიღებული გაქვთ პროგნოზი, ინფორმაცია ურთიერთობაზე. ურთიერთობაზე. გაურკვეველ ურთიერთობაზე. თქვენ თუ თქვენს თავს შეეკითხებით თქვენს ქვეცნობიერს, ამაზე უკვე პასუხი თქვენ გეცოდინებოდათ ტაროს გარეშეც, რა ურთიერთობაც იყო თქვენ შორის. თქვენ გაქვთ, გექნებოდათ ამაზე პასუხი უკვე. უბრალოდ ტაროსგან თქვენ ეს ინფორმაციას რომ მიიღებთ, უკვე ამას დააკავშირებთ ახლა თქვენს და შეიძლება ითქოს რეზონირდეს პირდაპირ. პირდაპირ მნიშვნელობით რეზონირდეს თქვენს არსებულ სიტუაციასთან. კარგი შემოკარგებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა.
მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ მიღებულ ინფორმაციაში. ეს მადლიერება საჭიროა თქვენთვისაც ინფორმაციის მიღებაში, ტაროსთვისაც, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის პირადად, თქვენთვის ინდივიდუალურად გაიშლება ტაროს კარტი ან ორაკული. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ტაროდან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.